პავლე მოციქულის მეორე წერილი ტიმოთეს მიმართ. თავი პირველი. პავლე, ღმერთისნებით ქრისტე იესოს მოციქული. სიცოცხლის აღთქმისამებრ ქრისტე იესოში. ტიმოთეს, საყვარელ შვილს. მადლი, წყალობა და მშვიდობა ჩვენი მამა ღმერთისა და ჩვენი უფლის ქრისტე იესოსგან. ვმადლობ ღმერთს, რომელსაც წმიდა სინდისით ვემსახურები წინაპრებივით და განუწყვეტლივ გიხსენებ ჩემს ლოცვებში ღამით და დღისით. ვიხსენებ რა შენს ცრემლებს, მენატრება შენი ნახვა, რათა აღვივსო სიხარულით. მახსენდება შენი წრფელი რწმენა. უწინ დიდე და შენ ლოისში და დედა შენ ელნიკეში რომ იყო დამკვიდრებული და მწამს, რომ იგი შენშიცაა. ამ მიზეზით შეგახსენებ. გააღვივო ღვთის ნიჭი, რომელიც ჩემი ხელდასხმით არის შენში. რადგან არ მოგცა ჩვენ ღმერთმა სიმხდალის სული, არამედ ძალის, სიყვარულისა და თავშეკავების. მაშნუ შეგრცხვება ჩვენი უფლის მოწმობისა, ასევე ნურც ჩემი, მისი პატიმრისა. არამედ იტანჯე ჩემთან ერთად სახარებისთვის ღვთის ძალით, რომელმაც გვიხსნა ჩვენ და მოგვიხმო წმიდა მოწოდებით. არა ჩვენი საქმეების მიხედვით, არამედ თავისი განზრახვითა და მადლით, რომელიც მოგცა ქრისტე იესოში საუკუნეთა უწინ. ახლა კი გამოგვეცხადა ჩვენი მხსნელი ქრისტე იესოს გამოჩენით, რომელმაც გააბათილა სიკვდილი და სინათლე მოფინა სიცოცხლეს და უკვდავებას სახარების მეშვეობით, რომლის მოქადაგეთ, მოციქულად და მასწავლებლადაც ვარ დადგენილი. ამ მიზეზით ვიტანჯები ასე, მაგრამ არ მცხვენია, რადგან ვიცი ვინ ვიწამე და მწამს, რომ ძალუც მას იმ დღემდე დაიცვას ის საწინდარი, რომელიც მომენდო. ჩაეჭიდე საღი სიტყვების ნიმუშს, რაც ჩემგან მოისმინე რწმენითა და სიყვარულით, რომლებიც ქრისტე იესოშია. შეინახე კეთილი საწინდარი სულიწმიდის მეშვეობით, რომელიც მკვიდრობს ჩვენში. ეს იცი, რომ ყველამ მიმატოვა აზიაში, მათ შორის ფიგელოსმა და ჰერმოგენემაც. უფალმა მისცეს წყალობა ონისიფორეს სახლეულს, ვინაიდან მრავალჯერ გამამხნევა მან და არ შერცხვა ჩემი ბორკილებისა. არაბედ რომში მოსულმა გულმოდგინედ მეძება და მომნახა. ინებოს ღმერთმა, რომ უფლისმიერი წყალობა ჰპოვოს იმ დღეს. ხოლო ეფესოში როგორც იმსახურა, შენ უკეთ იცით.